მცდელი ვახტანგ ჭაბუკიანის წლად. Сегодня это большая редкость. Книга издана. И за это еще раз огромное спасибо Мактикому. დღეს არის ძალიან საზეიმო დღე, იმიტომ რომ ქალბატონი ლეილას მიერ იქნა დაწერილი, გაანალიზებული ქართული ბალეტის ისტორია. ქალბატონი ლეილა გვახსოვს სცენაზე ბრწყინვალე მოცეკვავე, კარგი ტექნიკით, ყველაფერი და ნუ რა ვიცი, ეს მიეძვნა ვახტანგ ჭაბუკიანის 100 წლის წინ. როცა გამახსენდა, რომ ვინმე 2010 ეს ხო არის მისი 100 წლის თავი, არა? და იქიდან და აქამდე სულ ყველგან ლაპარაკობ, რომ ვახტანგ ჭაბუკიანის ის არის, არა? იუბილეა. მოდით გავაკეთოთ ეს. მე რა რომ თეატრი ეხლა რემონტზე, მე რა რომ დასი წავიდა საზღვარგარეთ სადღაც, ხო? მე რა, ჩვენ ხო აქ ვართ. წიგნის ქართული ბალეტის სპონსორია კომპანია მაქთიკომი. პრეზენტაცია იმართება მაქთი კლუბში. ეს წიგნი ეძღვნება ლეგენდარული ქართველი მოცეკვავის და ბალეტმეისტერის ვახტანგ ჭაბუკიანის 100 წლის იუბილეას.